საღამო მშვიდობის მეგობრებო. მოგესალმებით. ეს ვფიქრობდი მე ჩემ აუდიტორიასაც დავასვენებ და ეს დავისვენებაც რომ ლაივებიდან თქო. მაგრამ ძალიან ისეთი ბევრი წერილი მომივიდა. Შენ თუ ნახე, შენ რა სიტყვი, შენი აზრი გვაინტერესებს და ასაერთ გადავწყვიტე რომ ამ ხალხს გავცე პასუხი ერთიანად. Ну, გულისხმობ ვინც ხა თუ უცნობია ამის გადაცემას და ალტინფოს ერთ-ერთი ლიდერის ზურა მახარაძის სტუმრობას, რომელიც გუშინ იყო თუ გუშინ წინ არ ვიცი გაიმართა. გადაჭრილებულია ფეისბუქზე ამ საკითხთან დაკავშირებით. არ მქონდა მე ნანახი ეს და დავჭექი ხა ურე რა ხდება. Და კარგი ახლა რადგანაც გაინტერესებს ჩემ აზრსაც აქტო უნდა დავაფიქსირებ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. საქმე ისაა რომ ერთის მიმართ მეორეს მიმართ მახარადეს პირადად არ ვიცნობ და არ მინდა იმ პირადულ რაღაცეებზე გადასვლა. აქ შეკითხვა არის პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით და პირადულიდან ნამდვილად არასდროს არ ვლაპარაკობ, როდესაც სამშობლოს და ქვეყანას და პოლიტიკურ საკითხებს ეხება საქმე და არ მინდა ეს წარსულის რაღაცეები, პარტიის დაწერა, ის თქვა, ასე თქვა, ისე ერთი რაღაცა მინდა თქვა, რომ ეს ზურა მახარაძე ნამდვილად ერთ-ერთი ინტელექტუალური ტიპია იმ სასტავში, რასაც ALT-INFO-ს ჯგუფი ფრიათ, ანუ ორატორული ნიჭის გააჩნია ადამიანზე. არ უნდა დაუკარგო ის ვინცა და რაცა, ვინც არ უნდა იყოს. და საქმე აქ იმაზე არა, ვინმე მოწონს, ვინმე არ მოწონს. აქ საქმე ერთ რაღაცაში არის. რა დიალოგი იქნა შემდგარი და რა დამოკიდებულება აინტერესებს ამ ჩემ აუდიტორიას ჩემგან ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მე თავშივე მინდა გითხრათ, რომ ადამიანი უნდა იყოს ობიექტური, მაქსიმალურად ობიექტური უნდა იყოს და მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ამ ვინც ხას თუ უცნობ სადმე სინდისი რაღაცა ღირსების მინიმუმ ერთი ელემენტი თუ აქ შემორჩენილი, ცხოვრებაში თავი არ უნდა გამოყოს არსად. აი ეს არის ჩემი პასუხი თქვენ კითხვაზე, იმიტომ რომ შვილის ტოლა ბიჭმა ჩაუტარა, აი როგორ გითხრათ, იცით, აი ჩაუტარა პოლიტიკის ელემენტარული საფუძვლების ლექცია და იმდენად საცოდავად გამოიყურებოდა, აი იმდენად საწყლად და საცოდავად გამოიყურებოდა ეგ ვინც ხავ უცნობსაც, აი უცნობიო ასე ქვია მაგადაცემას და მე დავარქვი აი პიტალ ვინც ხავს გურულები უძახია. ეხლა სიმართლე გითხრათ, მე უყური ამ გადაცემას, საათი და 20 წუთი იყო მე მგონი და აი ადამიანურად მე შემსხვა ამ გაჩიჩილაძის მაგივრად, მაგრამ მაგაც სინდის ნამუსი არა. აქ არისო რაღაცა მაღალ მატერიებზე საუბარი, აქ არისო დიდი ინტელექტუალური ჭიდილი რაღაც, აქ იყო ძალიან ელემენტარული დონე, აი ელემენტარული დონე და ბიჭმა აუხსნა თავიდან ბოლომდე ეს პოლიტიკის საფუძვლების ფუნდამენტიც, დამოკიდებულებაც, შეხედულებაც. აი მე მცხვენოდა რომ აი ამ ხნის კაცი 60 წელს მიადგენს აცი, აი მე მგონი 50-ს გადაცილებულია მე მგონი და რო კითხო თან ესეთ რაღაცებში ძახოდა რომ მე აქციებიო გავმართეო, მე აქციებიო გავმართეო, რომ ესო ახლა ვინმე ვერ მასწავლისო ამ აქციების გამართვასო და იმასო და აიო ისო და იქ რაღაცა 5 ივნისის თემებში ეხო და
Eu ertiu zâlă după, ertiu pânjara, arciam trăulau, sac, așa nu știu mai trebuie să. Deci, arăt de droi, co, ai adam ian ugat, mi-a dat, mi-a scos. Am cuvânt nișuile varda, sacarpiolu nișuile varda, scoate și eu, mă fac la zis, alu sunt pira, mai gram. Ai am gaci și la zis, stan, varga, dacă e tilita, și am hodriat, scoare bașita, aici n-are cu asta, am o clea e bulia, uite. Jo, ieta, șenda, șenizma, saifu, targamo, șenile, au uit maș, rusa gamoci, desert. Rato, rato, imitoro, ritit rabahu, ta ritit likine, imitro, asiatasi cartueli, lamis, asiatasi cartueli, gurdit, gedga, șen, ta im șen de ore, italo, șiblas, zamicos. Politicos atromuar, tau. Da, erti panjara arciat, eheta, i se dașale te cuela pere, ese. Amit trabaho, am da, ai zala după armum, stara, da, ragața. Ai șenairi lidere biro, au da, mașindel. Da, e sarari, se sarari, orietas, uțdaut hitzlis, cartulis azuga doeba, e sa, orietas schra, orietas șuidit, lis azuga doeba. Romesis, n-am duilat mi-a dat, meti patriotismi, hoda, n-am duilat meti, meti, mopi crali, muazrovne, halhi, hoda, sarac, ai am șibak, ma da, mi-smadzvam, hoda, periga, gete, si mi-stuis, romes, rakuia, es, sa protestu, muhti, da, eșalat, han, ehlat, sa izah, patriarch, ma, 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 ce ma, patriarch, ma, se, hoda, ce ma, patriarch, ma, se, halhi, se, ma, mihani. Îmi se magiura drum. Teri, sada zicda, teri, sa acum. Îmi se magiura. Ro, ik, caiu cu anate, ik, daem hot. Tau bist roze, e sa racuia. Monstri se inaugurați, ia, adito, sa ce tito ci cau dauliot, vase da șala, halchita. Tbilisi Dinamo stadioni, Boris Paicea de Sahelov, Zeronul stadioni, o sau se indeni halchii, o da, same vași caiu cu anate, salut sau ați caiu cu anate. Să agarit sodne, mi se. Ce siro, ce. Arada martla drui, o. Odhmozat, ia înțelebis bolus, dar arada. Martla nici ieri, bici, ame, armi, dar sma gasro, nici dau cargo. Nahda tarmi, dar. Zalian nici ieri, bici, ari, da, zalian cargat, hero, dar, simherebs, fatașoris, ok, patriotul a tatucem, da, guli. Mere rachteba, am haft și stau și da bulci, mere rachteba, ubralu, da? Arci sminda, da, uk argoro, ik, gadahta, da, mișaș, cealateb, ma semen, ma gab, es iho, es iho. Da, dres, winaha, dres, raha, rogoric se, mașin, tu mgherodi, kwe anasia, perebi muki. Meu, iso, rusopobio arawaru, ai rusopobio arawaru, meu, da, ege. Aru sopobi arahar. Șenarim, gheri, am zis cine e ze. Grusimodis, grusimodis, jop, ananana. Ai ikedan, im donidan, ciamodim agdonez. Ragindu, da, me martla virgaui. Kaga parčaka, magbicim, ai, kaga parčaka, ai, sruliat, gamuacina, da, iso, me conceptan, rașuași, uar, bizina, rașuași. Girchma, Dagido, Maxim, Gada, Cemaș, Squirtin, Dagido, Agapara, Roșenitma, da, business, epsi, da, mașii, bizine, da, am gândit, da, Gada, Gada, da, Waginu, Ahlante, da, ze! Arga, sos, roiza, hoda. Te da, ghetira, șulistul la bici, ma, n-am duilat. Ce-a ghetara, elementarul, politic, aramat politic. Unalot, robot, jurnalistis. Rogor, Adamianis. Ai. Elementarul stiloba da tavșe ca oi bar, copin dar roșu, ilist o la bici, rogor, el la paragen. Da? Ara, ce mă zmam, erti ragața mi-a dat ghitra, tra, eha, elam cargaticis, da, adreț mitcui, ara, că ce mi-a dat altin host, am ochi de buleva, nulovania, etmanetis mi-a mai trebuit și. Ola mi-tis, mara e ca armin, dar am emucat simartle, ma gaerte ia nebaci, nitcui ia dacă e de ertel vitcui. Zalian, beuri gulante buli bici ia. Ara, ma tu bici, gogoța, beuri ia.
Pevri arian, cazul ăsta. Mă liderebze mai sau bari, rogori liderebi arian, dar ranairat mi-au cazat, mă sfasa kitria, da, radros rauknia, tundați igive, igive maharadze, arunda mai sa, pe cutivlisio, o ce am tuis, o ora cu ea, sa am acot greu, o exivlis rogor moicet. Am sac mi-am aziara, mi-a clar, maharadze, critica, zi, am aziara, mă clar, paragida. Am aziara, sac mi-a spus, mă sac mi-a. Ai am ceamo calibebul, aserul cu atât, atleul e bismanzil, șemgar, proiecte, este ucnov, da, s-a făcut rare, e de tirat sa mine. Ai ucnov, da, ai mag tau, me tau bata șoris, ovul tu si hoda, ikneva, da, pili spire, da, mea, ahla, magambau și aruambu, pici, magram. Pijo, ai es ucnov, da, misi periodis, tu sadmen, nabuzrebi, ne not humus dati, a nebis. Manzilze, șewarnazi, strakši, șemzrolevi, mere, amatu drosk, ideea se mută, așa. Eti rodis, gada, șendeba, este tweni, taubis, bomonzhi, taubas, arapis, arvoci. Ai, este ti bomonzhi, romeli, bomonzhi, romeli, bomonzhi, ai, tu da, ai, șibak. Rai la paraga, e. Mere, me ucnov, zera, argegon, tu nu ești iraduli mala paraga, e destunța. Ai rogit hrad, ho, ai iradulat, asta mi-a adresat și s-au obrecat, ideea e că tu mi-ai mai interesat, țările s-au scamuat, rodesat, rodesat, ne da, ce mi-e gobrobi, titgorobi, s-au nu știu, scamuat, a gui cires, ne pirat, mi-e zile, mail, mail, electronul e postat, da, i se dat, am ucnut, s-au metki, ce mi-e ziara, la paraki, metki, ce mi-e romeli, mi-e erti, bici, gamoi, oane, și îngada se mașina, da, s-au metki, da, e gai, mi-e rog, cartuele, s-au metki, care e titgorobi. Taceris, aunușmis, cam, arunda guici erden metkira. Arunda guici erden metkira, imitorul ăsta, arastoria tkoda. Argi, hoela televizia, ragacara, șerok, itkos, kacma metki, simartle, samartle, nu ba semsa hurebodi, cum telic hureba tkoda. Sada, șeni simartle, da, samartle, nu ba metkira. Itki, adam, ianura, ta, asuhitski, argam, sa maganda, misma, gada, semanda, i kanania, gace, cila, zekau, da, i se rakuia. Prezervativ e bzerua, hata, da, e masra, cu ets, mida nepsta, apel problema, cu ne-i discusia, am doni se gaparčak, da, e bici, da. Tu gindat, nahut, aip italo, aip italo, aip geta, gera, ce hedi. E nahut, gușin delegada cel. E obiectul reminda, ui, cu la pes. Isi, arți alt timp o să am o ughie, ma, ce, ma, ce-i dat ce era ze, erti situar da uzrie. Ერთი სიტყვა. Რა თქმა უნდა, ძმაო, ახლა ეგრო დადგმულია მაგაზე არა მაქვს ლაპარაკი მაგრამ. Არც ალ ტიმფოს ამოუღია მაშინ ხმა და არც ამა. Მაგრამ რასაც ქვია იქ რაც იყო, ეს არ იყო რაღაც აი დიდი ინტელექტუალების შეჯახება არ იყო. არ იყო ახლა, იმიტომ რომ ხედავ მე Letna klebat, intelectuale, bis ojah și gauizar de da, mama ce mi s-a megobrovit, era inteligent, e bine, da, hedau, în ola persoană, ovel ce-mi tvoia și tu arama, când de intelect, intelectualul, ia da, mi-a nisa musno, e sari, o musema roicien, cum ai ghet, mazgava ia ataca, e sari, e si cu elementarul lui sabaziso, codnis, politicis, minimum, sabaziso, codnis, da, helovani, varo, da, ideea e so, da. Sabazisul, codmi, sabazisul, romes, rodesat, camuacineam, kacma, ro, es, kacsi, ari, tauidam, bolom de Ioanișul, smakebar, madi de veli, pehebzek, idia, asek, idia, coela, propkas, momgebial, mereu am octauant, idis, hanasemi, rebenu, am canonso, hanisemi, rebenu, ager, patriarch, ager. Miam neri, sa sodauba, miam neri, da, armindo, da, dame, gerebi, arai, nada, armindo, da, dame, gerebi, eu hedau, argat, vici, vința, es, ro, sa acasul, da, mi-i uita, da. Imis magirat, eris gaciruba, zela paraca, amdeni gaciruba, cartueli, tauis drozi, amosuli, da, itho, da, suli lebeps, tau da debuli, nahda tihune, mașindeli periodis cartueluba. Da, este au ideea de sac, aș fi televizii izgas la zece, ce-ar zice, da, e aghiara, mere tweet. Aghiara, mere tweet. Fahla, e mere tweet, pentru asetic, ați dat raunda, gagi, cuir de somara. Iar apeli, iar micuir, ma braze, subralu, da? Mare e că drem de zi, ai idobanși, dar ați zis, bodialul ăsta, hanis, zananie, japarize, mohaf, ha, badrișul plăzeda,
აი, ახლა ვიცი, გვინახია ცხოვრებაში ჩვენც და ეს დატაბლეტება, დანარკომანება, დაბოლება და აი მაგაზია და кайფობს იქიდან და აი მანა. კარგი, ყველაფერში 100%-იანი პასუხი გაქცა შენ შვილის შენთვის, შვილის ტოლა ბიჭმა. აი დედა გიტირა, გაგაფარჩება. გაგაფარჩება. იმ ადამიანს რა იდეოლოგიაც გააჩნია, რა ხედვებიც გააჩნია, ყველაფერი გადმოგიშავა და დაგიდო წინ. ელემენტარული დისკუსია ვერ შეძელ. აი დისკუსია ვერ შეძელ და რაღაცა ინტრიგნული, რაღაც ესეთი კმარას ჯიშის ლაპარაკით დაუწყე ლაპარაკი, ასე რომ რა უნდა გითხრა ხალხო? რა უნდა გითხრა? ეს იყო ნორმალური ადამიანის და რაფერ გითხრათ, იცი? არანორმალური ლიბერასტის დიალოგი ერთმანეთში, რა ვიცი, რომელიც როცა ჭირდება ქართველია, როცა ჭირდება ენჯეოშნიცა, თუ ენჯეოშნიკია, როცა ჭირდება. ამ ასეთმა ხალხმა დაგუღა ჩვენ, აი ქართველები. საერთო ჯამში დაგუღა ესეთმა ხალხმა. იმიტომ დაგუღა შემოკარგებო, რომ ხალხს არ გააჩნია პრინციპი, ხალხს არ გააჩნია იდეოლოგია. მინიმუმ ეს შიბაკი დამჯდარა და რაღაცებს ბოდიალობს, რაღაცებს ჯუტურობს და იმდენს ვერ ხედავს, რომ მთელი ნაცები და მთელი ის ჯალათები გარეთ არიან. ხო? ეხლა ამაშია მთელი პრობლემა, იცი? ხშირად მე ხან საქართველოში ასეა მიკუთნებული, რაღაცას რო ამბობ, ვიღაცა მოგისმენს და შენ ამისტი ხარ. მე არავისტი არა ვარ, მე აი ცხოვრებაში, აი ზვიადი რო ზვიადია, ზვიადისტიც არა ვარ. არა, ნახდათ არა ვარ. ადამიანი ვარ, ჩემი პიროვნება მყოფნის. ჩემი სიმართლე გამაჩნია, ჩემი შეხედულება გამაჩნია. მიუხედავად იმისა, რომ ზვიადს ნამდვილად ვთვლი მეოცე საუკუნის უდიდეს ქართველად. უდიდეს ზვიადს და მერაბს ნამდვილად ვთვლი, რაც მათ შეძლეს და გააკეთეს და ამაზე არა საუბარი. არავისტი არა ვარ, არც სტალინისტი არა ვარ, რაც არავისტი არა ვარ, ხედავ ჩემი თვალით ზრდილობის ფორმებიც მესმის, განათლებაც მესმის, ინტელექტიც მესმის, მეტნაკლებად რაღაცა მესმის და ხედავ ამ ყველაფერს რა. ზნეობა და ღირებულებების ფასიც ვიცი. ეს იყო ჯობდა რომ საერთოდ, ჯობდა რომ საერთოდ რა ვიცი, ჩაგდებულიყავ და გდებულიყავ შენ. მაგის ტვენიც არა გაქვს, ალბათ ახლა ორ ხაზს, სამ ხაზს გეიკეთებდი და დაждებოდი მერე და ერთ დაჯექი, ერთ გაჩხერილში დაჯექი და უყურე შენ თავს რა, როგორ მოიქეცი რა. არა კაცი ხარ რა. წადი ვიზია, მიხედე ასაკში ხარ, არ გიჭირს. არ ხშია, არ ცივა, არ წყურია. რატო აფურთხებ? რატო გინდა რომ უცნობი, რომელიც 90-იანების ბოლოს და 2000-იანების დასაწყისში აი ჯერ ჩემი თაობა როცა ის რაღაცა 21 წლის იყო და ხაცნაირად პატრიოტული გრძნობები ქონდა, ხო? ანუ გინდა მამული იყოს შენი ნამღერი და ამის მომღერალი კაცი გარდაიქმენი ჟოპა ნანანა, რა? გააქცევთ პასუხს ჩემო ძმაო, ადრეც გამიცია და ახლაც ვიტყვი ამ საკითხთან დაკავშირებით. საქართველოს არჩევნებს ჭირდება ტოტალური ბოიკოტი. ეს არის ჩემი აზრი. თუ მეკითხები, ჩვენ პასუხს გცემთ, იმიტომ რომ საქართველოს არჩევნები არ ტარდება. თქვენ ნუ გაქვთ იმის ილუზია, რომ საქართველოს იქ ამბობდა ზურამახარაძე, ამბობდა რომ მოვაო ხალხიო და მომცემს მას. და ჩემი იდეოლოგიის ხალხიო მომცემს ხმას. შენ შეიძლება ისე დაგიწერონ, რომ შენი ოჯახის წევრებმა არ მოგცენ ხმა. მქონია მე მაგ პრაქტიკა და იმით. ცოტა მეტი ადრე მაგ გავლილი ახლა. გარდა იმისა, რომ 5-6 წუთი უფროსი ვარ შენზე, მაგ რაღაც ეს პოლიტიკური გზა გავლილი რა. ამას ჭირდება უბრალოდ ტოტალური ბოიკოტი. აი ადამიანმა, აი ელემენტარულად ადამიანმა ობიექტურად ამ დიალოგს არა საჭირო რაღაცას ზეგანათლებს, უბრალოდ ეგ არის ერთი ელემენტარული რაღაცა რა. ნორმალური ადამიანი რო შეხედავდა ამ გადაცემას,
იტყოდა რომ ეს საცოდავი, ეს გაჭირვებული, ეს შავ დღეზე გაჩენილი, ასე რამ გააფარჩაკაო, რომ ასე და ვინ გაძალებდა რომ ასე გაიხადა თავი. Რა გინდა ვერ გამოიტანა ხალხო აზრა და მე გეუბნები რომ აი იმ 80-იანების წლების ბოლოს ეს ვაშკაცი თაობა ის მართლა 80-იანებში იყო თაობა რასაც ერქვა რა მართლა 80-იანებში იყო ეგ თაობა რასაც ერქვა იგივე 9 აპრილის თაობა რომელიც 9 აპრილის თაობამაც იბრძოლა და მე ამ თაობას უბრალოდ ბოროტი ტვინები მოაჯენ თავს და ბოროტად მართეს და დაანგრიეს და ეს იმ თაობის ბომონძღი და ნაგავი დარჩა, აყვავდა და დღემდე არაძლევს ქვეყანას საშუალებას, იმიტომ რომ დამჯდარია ეგი წილებში, ეგი ამაში, ეგი იმაში, უცნობიც ესა რა ქვია, კიდობანშია, ის ამას ლაპარაკობს, ეს ამას ლაპარაკობს, იმის აზრს ფასი აქვს, ვის აზრს უნდა კონდეს ხალხო? ვის აზრს უნდა კონდეს ფასი? 4-ჯერ გათხოვილი ქალი რო იძახეს რომ ქალიშვილი ვარო დაიჯერებს ვინმე ისია უცნობის პატიოსნება და პატრიოტიზმი. იყო ქონდა ამ ბიჭს ერთი პერიოდი ეს ყველაფერი, მაგრამ ვერ გაძლებს. ვერ გაძლებს, ვერ გაუძლებს. აი დაგვანები რა, თავი წადი რა. წადი რა, მოდი ვარ. 90-იანების თაობა ვარცევი, ჩვენ თაობაზე მე ბევრი პრეტენზიები მაქვს. და ნაღლად მინდა უთხრა რომ 30 წლიდან 50 წლამდე თაობას თუ ჩვენ ვერ შევძელით ამ ქვეყანაში სასიკეთო ცვლილებების შეტანა, დარწმუნებული იყავით, რომ არაფერს იკეთეს არ უნდა ელოდეს ერი რა. აი ეგ არის. აუ ეს ერი ხალი კიდე გამოხტა. არა, გენაცვალი, არა, არც არანაირ გაერთიანებაში არ აპირებს ერბილეს შესვლას. არც ალტინფოში და არც სხვაგან და არ მაქვს ამის სურვილი. თავისუფალი ადამიანი ვარ და მკმარა ჩემი აზრი და ჩემი თავისუფლება თქვენი არეთ იქან. ხა. ეახ ახლა არ შემოვსულ ვარ კაცო. კიდე ერთხელ ვამბობ ხაზგასმით, იმ პარტიაში ბევრი გულანთებული ჯიგარი კაცია და ხალი, ეს ლიდერების მიმართებაში მაგ ნოლის დონის პატივის ცენა რა. რა იყო, მაგრამ ადამიანი ობიექტური უნდა იყოს, ხო? ასწორა მიწასთან და გააფარჩაკა და გადაუვა. ეგ იყო და ეგა. საერთოდ ერთი ეგეთი მარტივი რაღაცა. ხალხს ეგეთი რაღაცა გონია, ანუ ეგრეთ წოდებულ ლიდერებს ეგეთი რაღაცა გონიათ, რომ ავტორიტეტს რომ მოიხვეჭენ ხო, რომ ხალხი არის შტერი და ხალხს გამოაშტერებენ და სამწუხაროდ საქართველოში ეგეთი რაღაცები მოსულა, იცით, რომ ერი ძიებაშია მხსნელის და იმიტომ აი ნაღდათ ძიებაშია მხსნელის ძიებაში არის ერი, რომ აი ამ და ჩვენ ისეთი კატეგორია ვართ საერთოდ ქართული ეთნოსი, თეოფილე მალაქიასთან მქონდა საუბარი და თავდა ჩემი YouTube-ის არხზე მაგასაც ვრცელი დიალოგია და ახლობებით 5 საათ ნახევრიანია და ათა ერის მიმართ ფსიქოანალიზი არ ჩატარებულა. ახლა გუშინ ბატონ შალვას ველაპარაკებოდი, არის ლაივი, ვისაც გაინტერესებს, რომელიც არის ავლიპ ზურაბაშვილის მოწაფე, საყვარელი მოწაფე ერთ-ერთი სხვათა შორის და დღეს დავით აღმაშენებელზე მეტად საქართველოს ავლიპ ზურაბაშვილი ჭირდება, რომ დასვას ამ ერის დიაგნოზი და არა მარტო ერის დიაგნოზი დასვას. საერთოდ დასვას დღევანდელი მსოფლიო საზოგადოების და სამყაროს დიაგნოზი დასვას რა, იმიტომ რომ ჯერ უნდა დაისვას დიაგნოზი და მერე უნდა მოხდეს მკურნალობა და ჩვენ ეს ჭირდება პირველ რიგში დიაგნოზი და ჩვენი ერი არის ძალიან ცუდ დღეში. დიაგნოზი ჭირს ხმეში. ჩემი შეხედულებით შეიძლება დიაგნოზი დავსვა ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ძალიან არაპროგნოზირებადი ერია. რომელსაც ერთ წამში შეუძლია არა მარტო საქართველოს ისტორია, მსოფლიო ისტორია შესვალონ ქართველებმა. რაც არ უნდა იყოს. აი დააკვირდით, ელემენტარულს დააკვირდით, ხო? ამდენი უბედურების, ამდენი ტანჯვის, ამ ერის, ამ ყველაფრის მიუხედავად, დღესაც ქართველები ამხელა როლს თამაშობენ. ხო, აი ხა პოლიტიკამდე უკვე გადაწყდა, რომ ქართველი არ უნდა მიუშვა.
და სტალინის მერე გადაწყდა, ხო? რამდენი რამე გვაქვს სამყაროსთვის მიცემული ამ პატარა ერს. აი ხლა გუშინ წინ ეს იყო ტოპურია იყო გამოსული და მადრიდის რეალ თელი ესპანეთი ტაშს უკრავდა და ურთი გააგორა ქართველმა კაცმა და ვენაცვალე მის გამზდელს. ვენაცვალე მის გამზდელს. ის პირველ რიგში ქართველობის ჩემპიონი ყოფილა და მერე UFC-ს და რისი ჩემპიონიც კიდე იმის იყოს. მთელი ესპანეთი ტაშს უკრავდა. ქართველ კაცს, რომელიც გაჭირვებაში აღზდილი არის და სხვათაშორის აი ეს თაობა, რომელიც გაიფანტა და გავიდა და ეხლა დღეს მე ვხედავ ამ ევროპაში რომ იზრდებიან, არავინ არის სხვალზე ეს ქართველობა, როგორი ქართველობა იქნება და როგორი იქართველებენ და მე სურვილი მაქვს ისე იქართველონ, როგორც ილია თოფურია ქართველობს და ქართველების შეურაცხყოფის გამო ცხვირპირს ამტრევს იმათ ვინც ქართველ შეურაცხყოფას და ქართველ ერ შეურაცხყოფას მიიღებს. მე ვისურვები ნამდვილად რა, რომ ამ გზაზე წასულიყოს, მაგრამ ჩვენ ვართ ძალიან არაპროგნოზირებადიერი და ეხლა ეცოდება ჩემი ერი, რომ ისეთი ჩარჩი ვაჭრების ხელშია ჩავარდნილი, როგორიც არის ივანიშვილი, როგორიც არის ბომონცხი, ცნობადი სახეები, ეს აი უცნობი და აი პიტალო, თუ გინდათ ვინმე ნახოთ, შედით ეგერ და გადახედეთ და გადმოხედეთ. გაიხარე ლევან, გაიხარე, ამინ, ასე იქნება, ასე იქნება. მოუ, იმიტომ რომ უამრავ ნიჭიერ ქართველს ვხედავ, ახლა შენს ემიგრაციაში ხარ და ემიგრანტი ხარ და შენ შვილსაც ზრდი აქ ემიგრაციაში და ვიცი როგორ ზრდი და რანაირად ზრდი და სპორტსმენად ზრდი და როგორც თო ილია თოფურიამ გაიბრწყინა, როგორც აი აქ მიქაუტაზემ გაიბრწყინა საფრანგეთში, მე იმედი მაქვს რომ შენი შვილიც მასე გაიბრწყინებს და თავის სათქმეს იტყვიან, მაგრამ ბიჭო რა გახდა თუ ჩემი ძმა ხარ ერთი 3 მილიონი ევრო ჩვენ დალოცვილ მიწაზე დავეტიოთ და რა გახდა იცი, უცნობისნაირი აფირისტები არიან, გამოხტებიან და იმის გამო რომ თავისი და მისი ძმის და მისი ოჯახის სიკეთე იქნას უზრუნველყოფილი და ის ნაბოზვარი ბომონძღი იმ 80-იანი 90-იანების ბომონძღი რომლებსაც თმის ღერი არ ჩამოვარდნიათ რეალობაში. თუმცა ამას რო შეხედო, ხო, ამას რო შეხედო, შეიძლება იფიქრო, რომ რატო ძმაო ახლა მიშას წინააღმდეგ და ამის წინააღმდეგ იგივე თავი ქონდა გადადებული. ესენი გამოიყენეს მუხტის გასამუხტად, რომ მიშა დარჩენილი იყო. მიშა დარჩენილი იყო და ემიშა. რა ვისა ჩემ ფეხებად უნდოდა ივანიშვილი და ვისრა ჩემ ფეხებად უნდოდა ივანიშვილი, რომ მოვიდა ამათ დამსახურება. ფოჩიან კამფეტებზე გაიყიდნენ. ფოჩიან კამფეტებზე. ზუსტად მაგ უცნობი. მაგ აი უცნობი. დაახვიე მაგ შენ კიდობანს. დაახვიე მაგ შენ გადაცემას და გაიკეთე სიგანეზე რა. ელემენტარული ვერ შეძენი რომ დიდგორობის გამო დაჭერილი ბიჭები სიმართლე გაიგო დანარჩენ საქართველოს და მე მომიწე ამ ყველაფრის. ჩემ ერთ იგივეს ვეუბნები ალტინფოს. ერთი სოლიდარობა არ გამოგიცხადებია. იგივეს ვეუბნები სასულიერო პირებს. ერთი სოლიდარობა. ბიჭო, რომ მეკითხებიან რატო ხარო ქვეყნიდანო, ხო აიო რატო ხარო დევნილიო ქვეყნიდანო ვეუბნები. ბიჭო, დიდგორობის გამო დამიჭირეს. დავით გარეჯის გამო სისხლის სამართლის საქმე აღმიზრეს და მეტი რის გამო უნდა ვიყო? მე კიდევ გაგიშებულია, ხო ახლა ადამიანი ყველა ხო არა ამ პოლიტიკაში გარკვეული. სიტყვა არ გვათქმევი ეს. არაფერი არ გვათქმევს. არც სოლიდარობა, არც ალტინფო გამოგვიცხოდა ჩვენ სოლიდარობა და არც მაგათმა. ხო ახლა არა მაქვს ეგეთი ესე რა ქვია, ბრიყული დამოკიდებულება, ეს გადაარჩენს და ის გადაარჩენს. დღეს ვინ საქართველოს ბეზს ჩაიბარებს, ყველა მეწოდება. ყველა მეწოდება. ვინც არ უნდა იყოს, ვინც საქართველოს ბეზს ჩაიბარებს, რომ ქართული საქართველო დაბრუნდეს. და ვისაც ჩვენი ერის ბედი ექნება. ეგ მასში უნდა იყოს ყველაზე იდეალური, ვინ შეიძლება იყოს, გიორგი ბრწყინვალე შეიძლება იყოს. რომელიც ერთადერთი ქართველი დიპლომატი ყავდა, რომელმაც მტრის ჯარით სამშობლო გააერთიანა და გააძლიერა და შექმნა ისევეს და აღადგინა ფერფლიდან, მაგრამ სადღაა გიორგი ბრწყინვალე? აღმაშენებელიც არ მინდა ვინატრო.
იმიტომ აღმაშენებელი რო ვინატრო ხო რომ იყვე ამათ კატეგორიებით უნდა გაწყვიტო ნახევარზე მეტი და არ მინდა და საკარგი ქართველი არ აქვს აი გიორგი ბწინვალე კი ჭირდება აი ეს არის შემოკარგებო ჩემი პასუხი რომ პირველ რიგში ჯერ ერთი რა არის პრობლემა იცი პრობლემა არის ის რომ იმ სანაგუეს რასაც ხედავ რომელიც არასდროს საქართველოსი გეოპოლიტიკური გადაცემების ჩვენება საერთოდ აკრძალულია აქ არის მხოლოდ ცალმხრივი რაღაცა ბუდვები ეს ნაცური ტელევიზიები ქოცური ტელევიზიები ყველა არის ერთი სისტემის შვილი არ არსებობს საქართველოსი გეოპოლიტიკური გადაცემები არ გაცი ნუ ერთხელ რო არ არის ის ბომონძღი არ არის ის პოლიტიკური ბომონძღი ახლა ეკაბესელია მე მახსოვს რო არჩევდა იმას რა ქვია პალესტინის და ისრაელის კონფლიქტს ნუ ეს იყო რაღაცა საშინელება ხო და ესენი რო ლაპარაკობდნენ რაღაცეებზე და მე ერთხრივ გასაგებია მეორე მხრივ აგვიკრძალეს ეგ ყველაფერი აგვიკრძალეს იმიტომ რომ რეალობა დაუკარგო ანუ თვალები დავიფსოთ ქართველებმა დავივიწყოთ ის რომ 25 კილომეტრში რუსული ტანკები დგას, დავივიწყოთ ის რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო ოკუპირებულია, იქ დევნილების დაბრუნება, ყველაფერს ამას გვიკრძალავენ ჩვენ. ამ თემებზე საუბარს გვიკრძალავენ. ჯერ ბიჭო, ამდენი, გინდა იგივე უცნობო შენ მოგმართავ. აი შენ მოგმართავ. მამული ხო გაქ, ბოლო-ბოლო მამული ხო გაქ, ნამღერი რომელიც ეზღუნება დევნილ და 90-იანებში კარგად მღეროდი. მაშინ მართლა კარგად მღეროდი და კარგ ერთხელ გახსოვთ ხალხო, აფხაზეთის გულისთვის გამართული აქცია, დიალოგისთვის, დევნილების დაბრუნებისთვის, ამი თქვენ გონიათ ამათ არ შეეძლოთ. ჩვენ გვიკრძალავენ დევნილების დაბრუნებასაც გვიკრძალავენ, დიალოგსაც გვიკრძალავენ, ყველაფერს გვიკრძალავენ და ვინც ცდილობს, რომ საქართველოში თავისუფალი აზრი გამოხატოს ამასთან დაკავშირებით, ეგრევე არის ყველაფერი ნიველირებული და აღარ დარჩა უკვე. საქართველოში ქართველი აღარ დარჩა. დაიცალა ქვეყანა. რასაც გპირდებათ ივანიშვილი გისრულებ. აგერო კაცო, ევროპაში სამსახურებს გინახავთ და წადით. ხო გინახავთ? უვიზო ხო გახადა ცხოვრება? და ივანიშვილთან რა გინდა? ღარიბაშვილთან, ღარიბა ჯიგარია, მაგარი ჯიგარია. არ მინდა ახლა ვიგინო და ვილანძღო, მაგრამ გინება არ მეშლება. მაგარი ჯიგარია, კაცი. ყილა უბრალოდ ჯერ 5 ივლისია, საერთოდ არც ერთ და არც მეორე მხარეს არ აკავს ალაპარაკო. იცი თქვენ ახლა მეორე მხარეს არ მინდა ვილაპარაკო, რატო არ აკავს ალაპარაკო? იცი თქვენ რომ არ აკავს ალაპარაკო და სინდისის ბიჭები ისინი გამოვლიან და თავის სათქმელს იტყვიან ისინი, რაც აიქნება. მე ახლა დათოსაც ვიცნობ და სხვებსაც ვიცნობ, ძალიან და ვინა ბიჭო ჯიგარი, ღარიბაშვილია ჯიგარი? კაცი გამოხდა ბიჭო, ეროვნულობის და იმის მუხტს თამაშობდა ოჯახის სიწმინდეზე და ჩამოვიდა იმიდან, რა ქვია, უნგრეთიდან და ვითომ ოჯახის და სიწმინდის და ამის საქმეებზე იყო და ჩამოვიდა და ბიჭებს კიდე სროკი დაუმატა. აი ნაგვები ხართ ბიჭო თქვენ, აი გასაწმენდია საქართველო ამ ნაგავიდან და სანამ იქნება ეს უცნობის ნაგავი, სანამ იქნება და ესეთი ნაგვები მისი თაობის, მან საქართველოს აეშველება და თქვენ, მე და ჩვენ, ახალგაზრდა, ან მე აღარა ვარ უკვე ახალგაზრდა. საცა უკვე 40 წელს მიმეტა უკვე ახალგაზრდა აღარ მქვია. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალა, ენერგია და გონი მომყვებოდეს და გულიც მისცემდეს ახალგაზრდულად, მაგრამ მე ახალგაზრდა აღარა ვარ უკვე. 40 წელი ეს უკვე ისეთი წელი არის, რომ უკვე აქედან ახალგაზრდობაზე ზედმეტია ლაპარაკი. ახალგაზრდა შეიძლება იყოს ადამიანი დაწყებული 16-17 წლიდან 25-28 წლამდე. და დღეს საქართველოში ახალგაზრდებს უნდა მიყავდეთ ნამდვილად არადიო რო იტყვიან რა. მაგრამ ახალგაზრდები ყველაფერს მოცილებული და მოწყვეტილები არიან. მანამდე და ვინ არ გვაძლევს, იცი, საშუალებას?
Winda umata da, jigarma ghariba, winda umata, aricit. Ho, isetivi anecdoti aris. Rogoric, gigi ugulava aris, arakuia, David Aghmasheneblis, ordenosani. Rogoric, kahik aladze, gushin dabadebis dgeze, kanalchi ro iqavi, chemzvrali, nakhevari Facebook sakartvelo. Is aris Vahtang Gorgaslis ordenosani. Rogoric, utsnobi ari, kai gats. Rogoric, isa, rakuia imas. Ho, Grigolia, Kvesitadze, Kvesitadze, Georgioliani arian, Tamar Mepis ordenosanebi. Rogoric, patriarchis mier, dajildovebuli, ahalaiebi arian, Tsminda Gheorghis ordenosanebi. Ai seti jigaria gari. Ai seti jigaria gari. Auri, ce mă cargem? Turame, kitwa. Dacă cine ia, da mi suit. Adamiani, unde ai ho? Chiar ți-o vrei bași? Arabi s-ar apeli, șem șule bia, da, arabi s-ar apeli, da, bog, bia, tu te ce am șoblu zi tu rame si kete si crista. Rața am pici, ma gau, ke tai mas? E, si ho, ai robot git, raticit. Ai iar uasaulu Adamias, da? Ai iar uasaulu, da? Calbatonul, magazinul la Paragov, da, este aici, la Paragov, am venit hanit orga ghidiatra. Bun, ai, ce merg, Adamian, ce va să spui, ce îmi am zis, mi tot rog. Erti, ragața, ești. Politica, zam, binzuri, sakmi, da, tau izdroze, gavi, are, me, is, șavi, zguada, is, șavi, morevi, romelsac, șeleba, șeleci, gavi, are, bebe, aga, cevi, da. Carga, ta picti, da, tau izupali, adamian, e, gavi. Base, tau izuplebași, raz, gadait, anida, raz, gadak, da, schovrebași, e, ucveț, arsul, da, ima, sverșeț, da, mama, valci, arga, e, me, euro, magșeț, domi, da, ma, schisce. Iba donuts, amalci, dar dal pesta, chira obași, dal pesta, oficialura, tiri de ba, narcotici de a. Imara, amasat Ivanișuli argoiul buneboda, ucroici, asurista mușa obis, uarianci, argoiul buneboda, marihuanis, decriminalizarea, rugori, sacero, da, mișnelovane, iri de ba, tviliși, are magazin, marihuana, iri de ba, pierda, pierda legalura. E chiar uat e chestiune care pare de absolut cerinta, așa că dar aici nu am etanit. Vii să așteptă tărtul. Armii cu arsura, rătcmenăși da patriotism și anu arșeile, dar rătcmenăși, rătcmenăși, jos adamiani, poduște, tam pidarăste, jos tân narcomani, jos tân atașe am narcomani bă muncere, n-am știut de ce nu ce nu rat, ogu echeli. Da, vezi, ertxaz și s-a gudar de asta, soltan, solzgak idi, da, șen mi-l apara kevic, am pali narcomani, mi-ai mazera cu ea, sam șobloze, da, erau nulobaze. Race, ura, gata, și arce, ile, da, uai, trobă. E sa, sam șobloze, dar țmene. Ar, rați, cartul, martma de bru, eclesia și hleba, e sa, upati e veli, codua. Ce mi-i martia? Hmertis mi-i martia, codua. Da. Ce e heba? Cartul sus, rogam uhota. Cartul sus, da, e la barax. Am zis, da, picrtit, da. Am zis, da, am o ragața și si halbi ar și ele, da, e cu asta. Arau să rac, mă gisuc le. Arau să rac, mă gisuc. Ce mă gargo, sala paraco, mi-a arau să n-ar apeli aramac. Magat, tu ești roicnot, magazinul meu e adrevicnot, mi-e povel ce-mi spune așa. Piradulat, arvicnot, para? Ciogerski, piradulat, vicnot.
Salaparako arapheli ara amtavare, samukmedua qualapi. Samukmedua, mokmedeba aris saqiro. Mokmedeba aris saqiro da mokmedebashi zalyan bevri tsudat mokmedebs. Da me magatan ratsa mak pretenzia qovetus mkonda ert ragatsaze, ro amdeni gulantebuli kartveli ro gindgat kvertit moiketsit, ise rogorc unda moiktset. O ase ki zogzogierts kritikis migheba ar unda zogzogierts. Zogzogierts xsenebats utqdeba rasqvia chven ase gvaxsen, rato goniat ro sektas unda imgvanebit. Me ar ai elementarulat geubnebit, ho kargs gaaketebt, vitqvi ro kargia, tsuts gaaketebt, vitqvi ro tsudia da. Ai chasaprebuli ara var. Samshoblo erti mak, eri erti mak, me azi verts sva eris tsarmomadgeneli gavxdebi. Pasporti, sasakhle, okroshi ro chamson, mains ver gavxdebi me imerisevi, me kartveli var da kartvelat davibade, kartvelat unda mokde da. Martmadidebeli var da, kristiani var da, martmadidebeli kristiani das, me ver shevitsuli, verastos. Amito მე ხალატი არ მჩვევია. Და რაც ვარ, ის ვარ და ის უნდა ვიყო ბოლომდე და თუ რაღაცა ცუდი ხდება ჩემ ერში და თუ რაღაცა ცუდი ხდება ჩემ სარწმუნოებაში, მე ვალდებული ვარ, რომ ამაზე ვილაპარაკო და ვიმოქმედო ისე როგორც მე ეს სწორად მიმაჩნია. ასე რომ კიდე ერთხელ ვამბობ. Mag biciuma, ciao tara, ubralot arms de lobiti, cacueti, e si cuas. Haravi se ertu, ah, hvala se ertu kvapsi, o harshau, da, rato harshau, mi haravi se ertu harshau, ertu kvapsi. Ertu kvapsi, harsheba, ce mod zmau, anduric, da, mughalate politicosic. Ertu, merz galat obsta, mi ore samșoblos. Tu gai interesat, rato ai nahet, ehla, sami video, konda video eteri, konda gaguit spuite, spate, șoris, salva magrat zestan ertan. Rui surbinisis, kreba stan, da, kaushi revito. Aciro, merg zuhalateps. Igi, vera visvegar uert gulet. Armin, da, zmo, tu ce ai, tu anapora, tu gahti, tu sunt sahuri, mașini, ihavi, tu sunt sahuri. Ihavi, se rogorciunda ihos. Dar ai ce rogor ce nu mi gătește, tu ce nu mi gătește, mașină mi-i grei, răsătă de bule. Tu gâmbo cu alta, iza care erau nuli varo, mașină i-a avut erau nuli, vin să cart, tu arăi i-a avut, ești liberali. Imat, im liberasteps, o zneu barac, morali arac. Arrenaieri morali am xal sarga gătește, iese ni gela parake bian, matsduri e ni, magram verda gela parake, va iese cine tu arăgă, ce stoma da, ce bule. Asia. Șeleba, atasi cili dactamon, atasi talahi gestrolon, atasi sibinzure gagiketon, mara, magit vermogerevie. Ruca și înragat să stai așa, ui. Bicio, ruca am hoteli hardam. Nacomani, homosexuali iknebi, necrtame iknebi, anduri iknebi, atunci dai mas liberale. Ro is mogi brunde bata de das gitireps ise rogor tsa da martalia. Ha, Kristes eshmaki arats duneb da. Ramdeni rtuli gamotsda mouzqo. Udabnoshi. Upalsats ki ramkhela rtuli gamotsda da sakhelmtsifos chemokargebo politikosebi, politikanebi arashenebi. Da arts politikosebi svatashoris, me minda khazgasmit kva, es politikosebi sakme ari stabilizatsia da ragatsa, tore sakhelmtsifos cămnian da, așa ne vede, idealiste bida, entuziaste. Ceară, idealiste cartule bida, caudnen. Romelic, cartule eronul, sus, ai un den, idealist doneze. Da, se iți horeb den, tuiton, ai ho lanzgau, ho lanzgau, stalins, ho bevrim lanzgau, ho au stalins. Modi, ce mă carge boda, tu când ți se iți horeb, tu când erți cecma și iți horeb, tu când erți kitel și iți horeb, tu când ești șuile bida ușuit, omzi da, argatsvalot generalze da meore shvilma piloti tu ikneba isa rakuya parashutis gareshe iprinos ro ro chamuagdon stalinishvilia da tqetar chavardos moiketsit tkuens ase iqavit tkueni ideis ertgulebi rato ara khart khoda rotsa ara khar eshmakitsik ar da geubneba ase ro iktsevis mo te gara kart
ხოდა მე ეგეთი მკაცრი მოთხოვნები მაქვს ამ ორ მიმართულებას დანარჩენ თქვენი ცხოვრება და მიხედეთ თქვენ ცხოვრებას უშას გინდა და როგორც გინდა და რანაირად და თუ ვინმე საინტერესებს როგორი შეიძლება იყოს კაცი აი პიტალო ეგე რა ქვეყანაშია ფერები მუქის და მამულის მომღერალი კაცი ჟოპა ნანანას მომღერალი და უცნობის კიდობანში ივანიშვილის უკანალის მლოკველი როა გადაქცეული და ყველაფერზე ტაშის მკვრელი წადი ბიძია წადი ეგდე იმ საგურამოში კაი სახლი გაქვს კაი კარი გაქვს და პატარა ბოსტანი გავაკეთე და რაღაცა დახანი და დათესე და ელემენტარულად შეხედე სიცოცხლე როგორი იბადება და როგორი იზრდება და რა ჭირდება ეს ქვეყანა გასამარგლავი ყანა და შენ გამარგვლა არ შეგიძლია არ გაქვს მაგის ტრაკი არ შენ და არ შენ ძმას და არ სხვებს ვერ გამარგლეთ თქვენ ყანა და ვერც გამარგლით ვერასდროს ვირთხები ხართ კი ბატონო ვირთხები არიან ვირთხები ხართ და ვირთხულად იცხოვრეთ და ნუ გწამლავთ რა ახალგაზრდობას ნუ გვართ ჩემ თაობას ნუ გმტრობთ არ აქვს მნიშვნელობა ზურამახარაძე იქნება ერმილე ნემსაძე იქნება თუ ნუ მტრობთ ამ 90-იანების თაობას რომლებმაც გაჭირვების მეტი არაფერი არ გვინახი ამ ცხოვრებაში და ვერაფერს ვერ ვნახულობ დღესდღეობითაც რა დაგვანებით რა თავი დაგვანებით და ნუ იქნებით მაჰატმა განდი ამბობდა რომ ყველაზე საშიში ოკუპანტიო ესო არისო შენ ერში გამოზრდილი მოღალატეო რომელიც ოკუპანტებს დაყენებული ყავ ქართველი ნუ ქართველი ინდოელი იქნება თუ ვინ იქნება ნებისმიერი ერის გასანადგურებლად ნუ ჩადგებით ამ სამსახურში წადით ხო დადგის პერფორმანსი ეკლესიაში ცოტა რო ვიმრუში წადი ბიძია გინდა ცოტა იმრუშე გინდა ორი ხაზი გაიჭხირე გინდა სამი ხაზი გაიჭხირე ნუ ლაპარაკობ რა ამ ქართველობაზე და ქართულზე ძალიან დიდი ჭამეთ ქართველ ერთა იყო დრო და რაღაცას წარმოადგენდით და ახლა ძალიან ბევრი გაქვთ ნაჭამი რა და რაც შეჭამეთ ის მოისაქმეთ და წადით რა და დავიწყდები ქართველიერი მიმტევებელია და შენ ძმასაც და სხვებსაც ყველას მოგიტევებთ ქართველიერი მაგრამ ნუ აგრძელებთ ამ ყველაფერს ნუ აგრძელებთ აუ ამაზე რა აზრის ხარ იმაზე რა აზრის ხარ ჩემო ძმაო მე აზრის ვარ ერთ რაღაცაზე რომ დღევანდელი პოლიტიკოსების და პოლიტიკანების და პოლიტიკური პარტიების 99.9% ეს არის ყველა სუსის შექმნილი ინსტრუმენტი სისტემი ვინ სისტემის წინააღმდეგია მე მხარს უჭერ ყველას ვინ სისტემის წინააღმდეგი არ არის მე იმას მხარს არ დაუჭერ და სისტემის წინააღმდეგობა ნიშნავს რომ წინააღმდეგი იყო ამ ველური კაპიტალიზმის, სადაც ხაზარების არ იყოს ფული მაქვს და რასაც მინდა ჩემ ქვეყანაში იმას ვიზამ, სისტემის წინააღმდეგი იყო, ნიშნავს რომ იყო წინააღმდეგი იდეოლოგიის, რომელიც კანონმდებლობას, მე რაო ეს კანონი ახლა დაჭირდათ, მიიღენო, მე ასე იზამენ, მე ისე იზამენ. ანუ როცა უნდა პროპკასო მოერგებითო თავზე. ვინც ან კანონმდებლობის წინააღმდეგია და სისტემის წინააღმდეგი ვარ, ძმაო, ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში, როდესაც არ ვიცი ძმაო ეს ჯაღმაიძეები და ესენი რა ვიცი რა კურთხევა აქვთ ასეთი მიღებული რომელიც მართლმადებლურ რელიგიას კი არა შავი მაგიის რიტუალებს ატარებენ და ხალხს აშტერებენ და თუ კი ხარ სისტემის წინააღმდეგი მაშინ სისტემა ასეთია გარყვნილი საპატრიარქო გადაგვარებული გარყვნილი პოლიტიკური ელიტა გარყვნილი ეკონომიკური სიტუაცია გარყვნილი გადაშენების პირას მიყვანილი ქართული სოციუმი უნდა იყოს მაშინ ყველაფერი თუ ამაზე პროტესტი არ აქვს და თუ დამისახელეთ რომელიმე სისტემა საქართველოში რომელიც გამართულად მუშაობს ერთადერთ მე დაგისახელებ ესა ისა რა ქვია ამას იუსტიციის სახლები აიღე პასპორტი წადი ქვეყნი დანარჩენი არა ამაშია საგურამოში რა უნდა შემოძმაო და იქ აქვს სახლი კარი აი დიდი ვილები აქვს მოწყობილი და წევიდეს და იცხოვროს და იგულაოს და იჩხირაოს და არც მოჩხირავებს არ ვერჩი არაფერს ცხოვრება თქვენია და გინდა
გინდა ასე გეიჭირეთ და გინდა ისე გეიჭირეთ. მე ვხედავ ამ სისტემის მიერ, ამ სისტემის მიერ წამებულ ქართველობას საქართველოსის და საქართველოს გარეთაც. ხედავ მე ამას. ვინც ამოიღებს სისტემის წინააღმდეგ ხალხს, დაგიდგებით გვერდით და მე ვერ ვხედავ რომ სისტემის წინააღმდეგ ვინმე ბოლომდე იღებდეს ნახევარი სიმართლე არ არსებობს. არ არსებობს ნახევარი სიმართლე. შენ შეიძლება იყო სახელმწიფო სისტემის წინააღმდეგი და თან ტაშს უკრავდი ამ სინოდს და ამ იმას ჯაღმაიძეების და მუჯირების და ვალსძეების და ამას არ შეიძლება ეგრე. თუ მithumete სასულიერო პირებს შეუძლებელი ამ ეკონომიკურ მდგომარეობაზე რომელსაც თურმე უკითხოს ხალხმა ძალიან ამაყიერი ვარ. და თურმე ამაყიერი ვარ და ხმას არ ვიღებ სოციალურ პრობლემებზე. რა თქმა უნდა, არ ვიღებ მთელი ქართველობის დიდი ნაწილი გადახვეწილი როა ორ ქვეყანას ვიტყვი იტალიაში და საბერძენში და იტალიელის და ბერძენის ტრაკის მწმენდავად როა არ მინდა შეურაცხყოფა ვინმეს მივაყენო, მაგრამ ასია რეალობა. ამაზე ხმას არ იღებს ქართველი კაცი. რომ ქართველი ქალი იმის მაგივრად მის ქვეყანაში იყოს, მომოვლელებათა გადაქცეული. ვინ მოგვიულედაო, ჩვენო ქართველები რო არიყვნენ, იტალიელები ამბობენ. იგივე ბერძნები. ამაზე არა გაქვს პრეტენზია, იმაზე არა გაქვს პრეტენზია. რაღაცა კონკრეტულ საკითხზე გაქვს, არ ხდება ძმაო ეგრე. ყველაფერზე უნდა გქონდეს პრეტენზია, იმიტომ რომ ეს სისტემა. ეს სისტემა. ჩემო კარგო, ტყუილად ვიარეო მიტინგებზე. მაგრამ მეც მასე ვიარე და მეც მასე და ბევრჯერ შემხედრია ეს რომ მეგონა რომ თურმე ისეთ თეატრში მონაწილეობდი, რომელი თეატრიც ტრისაქმეს ისე ვაკეთებდი, მე თვითონ არ ვიცოდი. უამრავი შემთხვევა იყო ასეთი, მაგრამ ბოლო-ბოლო ხომ მიიღე გამოცდილება. და ამ ყველაფერს საბოლოოდ ჭირდება პარტია კი არ ჭირდება, ჭირდება ერის მიერ დაწერილი ღირსების კოდექსი და ამ კოდექსის მომსახურე ხალხი. მორჩა და დამთავრდა. ამ კოდექსს პასუხი აქვს ყველაფერს. მღვდლები და სასულიერო პირები ისე უნდა იქცეოდნენ, როგორც რუიზურბნისმა გადაწყვიტა. და არა ისე როგორც ჩალვა კეკელია იტყვის, როგორც პატრიარქი იტყვის, როგორც ჯაღმაიძე იტყვის. არა. აი ისე უნდა ცხოვრობდნენ. ეროვნული ხარ? მაშინ პირველ რიგში მშიერი ბავშვი უნდა გადარდებდეს. 55000 ბავშვი როში მშილობს, 55 როში მშილობს. მეუმრის სული უნდა გადარდებდეს, ვეტერანი უნდა გადარდებდეს, ყველაფერი უნდა გადარდებდეს შენ ქვეყანაში. აბა როგორ მე ეს მადარდებს და მეტი არაფერი, დაგირიგა უშიშროება თემები, მარტო ვიღაცის ტრაკი გადარდებს და LGBT-ები, რა შვაშია. მეტი გარყვნილი არა ქვეყანა, LGBT-ების და ამათხელში არაა ჩავარდნილი ჩვენი სამშობლო. ამათხელში არაა ჩავარდნილი, პარადზე ბრძვი, მარტო მეც არაფერს. მეც არაფერს. იმას არ ებრძვი? რო შენი ერი ასე გაფლანგეს? საწავიდა გურჯი კავკასიიდან. გადახედეთ სოფლებს, დაცილია ყველაფერი. ეგა. ხოდა ჯერ განათლებაც გვაკლია. რას ვებრძვით? ვის ვებრძვით? ვის პიროვნულად კი არა. პიროვნულად არა. აი იმ იდეოლოგიურ გაერთიანებებს. რა გვინდა? საერთოდ რა გვინდა? როგორი საქართველო გვინდა? და მე უნდა შედგეს. აა პარტიები ვერ ის ამბობდა რა ქვია. ერთი მახარაძეს მითხა უკითხო. დავდილა დაუსვამდი ამ კითხვას. ჩემო მომხრეებიო, მომლენო და ჩემარჩევდებზეო, მე მომწებენო ხმასო და შენო შენო მომწებსო ხმასო და აი. ნეტა მართლა თუ ჯერ ამბიჩს, რომ ხმას ვინც მოგცემს იმას თუ ვინმე დაგიწერს ეს. აი. ბიჭო, არიან ალტიმფოში ბიჭები, მეგობრობ და ძალიან მიყვარს, ძალიან ჯიგარი ბიჭები არიან, სხვათა შორის ენაცვალოთ ჩემი თავ. ამეტაც შვები. ისი გჯერა. მოვა ხო დაგიწერ. არჩევნებით ქვეყანაში სადაც ეროვნული ხელისუფლება იარაღით და სისხლით დაამხეს. იარაღით და სისხლით დაამხეს, თქვენ გგონიათ, რომ
მიხვალთა არჩევნებით ან დამხობილი მას წარმეულ ხელისუფლებას ხალხობრუნე. მანა თქვენზე არ ვიტყვი, მანამდე არ ეტკინა ჩემ ჯის და ჯილაკს არაფერი სანამდე საქართველოსი არჩევნებით რამე არ იცლობ. ჰა 2012 წელს შეიცვალა არჩევნებით. ხო შეიცვალა არჩევნებით ცხოვრება. უკეთესია. უკეთესია, ხო? ქუჩაში არ ქხრეტენ და ცოცხლა დუბინკას არ გიკეთებენ, ხო? იმ ცოცხლა დუბინკას კომუნისტების დროიდან მოყოლებული იყო, მაგრამ აი გითხათ ლიმონადის ქვეყანა. იმ საზიზღარი ჯაბა იოსელიანი, რა თუნდა მაგას ლაპარა. ამიტომ არა ვინ სისტემის წინააღმდეგ მეომარი არა, მე იმ ხალხის მიმართ და გაერთიან. არც მე მაქვს სურვილი გაერთიანების, ვინმე სხვა არც მაგენი იწვიან ჩემთან გაერთიანებით, იმიტომ რომ კარგად იციან რომ მე სისტემის დავალებებს არ ღებულობ და ეშვით ამ სისტემებს. არავისთან გამაერთიანებელი მე არა. მოკლედ, საბოლოო ჯამში რო გავაკეთოთ ამ ყველას, რა ვიცი, მე მგონი კითხვებს დავეცი პასუხი. ხო, ხო არა, რამე დარჩენილი, მე ეჭუბები ამ წერენ მეს, მოგწერე მეის, მოგწერე და არ მიპასუხე და მე კითხვებს არ გაუგვივარ, ყველა კითხვას პასუხი. დავი, თუ ვინმეს გაქვს დარჩენილი კითხვა და ფიქრობთ, რომ არ გამიცია პასუხი, დაწერეთ კითხვა. არ ვიცი ლელა, სადა ხალხი? არ ვიცი სადა. ფიზიკურად გაფანტული. იდეურად რატოა გაფანტული, მე ვერ გამიგო. არ ვიცი ლელა, არ ვიცნობ სოლიდარობა მშვიდობაზე რა სიტყვი. არ ვიცი ახლა. ვინ არიან, ნაღდათ არ ვიცი ვინ არის სოლიდარობა მშვიდობაზე, რას წარმოადგენენ, ნამდვილად არ ვიცი, აზრზე არა ვარ. ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, დღეს მშვიდობაზე ლაპარაკი არის დამღუპველი საქართველოსთვის. მშვიდობაზე ლაპარაკი არის დამღუპველი, იმიტომ რომ ჩემი სიტყვები არა, ეს იოანე ოქროპირის სიტყვებია. შვიდობა, რომელიც ღმერთს ებრძვისო, ის ომზე ბევრად უარესიაო და რა ვიცი, თუ რამე ჭირდება დღევანდელ საქართველოს, ამას ჭირდება ქართული შტურმი და შვიდობით იქნება თუ არამშვიდობით, ეგ ცალკე. ნუ ეგრეა ზურა, როგორც დაამხეს კანონიერი ეროვნული ხელისუფლება, ასე უნდა იქნას დამხობილი და ჯიჯილაგიანა ტრიბუნალზე უნდა იქნან წამდგარი. ლანა როგორ მწდებაო გულიერო, აქ ვინ არ მოიშორეს საქართველოში, ვინ არ მოიშორეს ვისაც მისი ქვეყანა უანგაროდ უყვარდა. დაწყებულია ილია ჭავჭავაძე, არ მოიშორეს დიმიტრი ყიფიანი, არ მოიშორეს ზვიადი, არ მოიშორეს მერაბია, ელემენტარული აიღეთ აგერა ამათ ხელში. შარაძე არ მოიშორეს, არ მოიშორეს. მოიშორეს. უნდა არ ჭირდებათ. იმიტომ რომ აქ რეალურად ქართული სულის წინააღმდეგაა ყველაფერი მიმართ. დავით აზნაურიშვილი. კი, ნახავ მესენჯერს. მართალი ხალხვიჩა, აჯანყების გარეშე არაფერი არ გამოვიდა. უნდა აჯანყდეს ქართველი. უნდა აჯანყდეს. და ქართველ მეცის ძალიან დაუნდობელი აჯანყება. ისე უნდა აჯანყდეს, როგორც აჯანყდა ბახტრიონის პერიოდში, ნამდვილად. მაგრამ ეს ამათმა კარგად იციან და ამიტომ სისტემა ასე არის რა. მე ამიტომ მოგიწოდებ. არავინ ფეხი არ გაატკათ არჩევნებს. სულ ერთია თქვენ ხმას ვის მიცემთ. ისინი ისე დაწერენ, როგორც უნდა იყოს. სისულელია. არავინ არ უნდა წავიდეს და თუ შეძლებს, რომ ერის ის ნაწილი, ვინც არ მიდის არჩევნებზე და კიდე შეუერთდეს იმას ხალხი და გადასახადები არ გადაიყადონ ორი თვით ადრე მაინც. აი თქვენ ნახეთ რა დღეში ჩავარდება ეგ დამპალი, ეგ ჩათალახი სისტემა. აი თქვენ ნახეთ რა დღეში ჩავარდება. ყველაზე იდეალური მომენტია. არჩევნების სისტემის რეჟიმის დადგმული არჩევნები ეს არის ის, როდესაც გველი იცლის ტყავს.
Ai ყველაზე იული მოსაკლავი რო აი ზუსტად ეგ არის. Არ დახვიდეთ არჩევნებს და არ გადაიხადოთ 2-3 მილი. მოიმარაგეთ საჭმელი, სასმელი, კონსერვები დაიწყეთ და არ გადაიხადოთ. გადასახადები ნახავთ რა მოხდება. ნახავთ რა მოხდება. ვისაც გონია რომ მოვა ვიღაცა პარლამენტში გაიმარჯვებს არჩევნებს და მოვა და ჯადოსნურ ჯოხს გადაარტყამს. ევრო ჯორჯიას და უცებ შეიცვლება ყველაფერი, ხო? Ai magnatrași gagzurebat, uli amist kmaminda ubralo, ti se rugurt, imat rakuia, emigrația și mkopi kalbatonebi, sva emigrante, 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 mai თავისუფალ ხალხს ელაპარაკ. თავისუფალ ადამიანს კიდე ყოველთვის აქვს შეკითხვები, როგორც ეკლესიასთან, ასევე სისტემასთან, ხელისუფლებასთან, ყველასთან, თქვენთანაც, ვინც რევოლუციას და რევოლუციური განწყობები გაგაჩნია, თქვენთანაც აქვს შეკითხვები. და შეკითხვა არის ლეგიტიმური, უნდა გაცეთ იმას პასუხი. Ну а ეგრია ძმა, ხო არა, შედარება ეგრია, იმიტომ რომ როგორც გველი იცვლის ტყავს და არის ძალიან იული მოსაკლავი მაგ პერიოდში, აი ისე არის მთავრობა და არჩევნები. Ну წახვალთ არჩევნებში და 2-3 თვით ადრე ნუ გადაიხდით გადასახადებს. Თქვენ ნახავთ რა მოხდება ქვეყანაში. Არ უნდა ბევრს ურჩევნია. Უარესი არ მევიდეს. Თუ არის, აბა მაშინ იყავით და ვერთმა დაგლოცოს ბატონო ბიზინა, ღმერთი იყოს შენი შემწე, ჩემო ქველ მოქმედო, ჩემო ასე, ჩემო ისე, მოუკვდი. Ამის წინებზე სიცილით მოკვდი სკრინი ჩამიგდო მეგობარმა, სადაც ქოცების გებელსი ღია წერილით მიმართავს ივანიშვილს, რომ ქართველი ერის ჯალათი გაგაიამ კურნალიძე ნაცი თურმე გამევიდა ციხიდან და გაახდა უზარმაზარი ბიზნესმენი და აი ჰუი და კურნალიძე კი არ ადარდებს იმას და ჯალათი ჯალათებით ასავსე ქვეყანა, მაგრამ იმას რა ადარდებს, იცი? ვიღაცის წილში ჩაჯდა და ბატონო ბიძინა ღმერთმა დააგლოცოს და რო კითხო ამ ქალს, გომელაური მისი ძმა კაცი არის, ნინოია ჭყარკავაზე მაქვს ლაპარაკი, უშიშროების მინისტრი მაგის ძმა კაცი არის, ერთად ცელფაობენ. რაღა ბიძინას მიმართავ, წავი პროკურატურას მიმართ, წადი უშიშროებას მიმართ, წადი იმას მილიციას მიმართ, რატო არა? Am greșit. Ხოდა ვერ ბედავს ქალბატონო ნათელა, თუ კი ადამიანი ვერ ბედავს თავისუფლებისთვის ბრძოლას, მონა რომელიც თავისუფლებისთვის არ იბრძვის, იგი ორმაგი მონობის ღირსია. მართალია ეს. ყველაზე სწორი დამოკიდებულება ქალბატონო მანანა. ამსახურდიას მერე არჩევნებზე არა მისასვლელი, იმიტომ ეს არის რეჟიმი და ყველა ერთია. Საქართველოს მოღალატეთა კავშირი SMK, რომელიც შევარნაძემ შექმნა, დღემდე არის in action. ეგა. აი დაგემშვიდობებით ახლა. ბევრი ვილაპარაკე ისედაც და რაც შეეხება ამ თემას, აი ესაა ჩემი დამოკიდებულება რა. უცნობ დახურე ეს შენი გადაცემა და წეთრია და მიხედე. ბოსტანს მიხედე და იმას მიხედე და შეიძლება რაცხა შენშიც გეიღვიძოს ძველმა პატრიოტულმა გზნობებმა. Ava cargat.